ცელულიტი ეს არ არის დაავადება, ეს არის კანქვეშა ცხიმოვანი სტრუქტურის ცვლილება. რატომ წარმოიქმნება ცელულიტი? ალბათ ყველას გაინტერესებთ. ეხლავე აგიხსნით. ცელულიტი ჩნდება მაშინ, როდესაც რამოდენიმე ფაქტორი ერთად მოქმედებს. ჰორმონალური ფაქტორი, განსაკუთრებით ესტროგენი. ცხიმოვანი უჯრედების გაზიდება, განსაკუთრებით ისინი ზეწოლას ახდენენ კანზე. კოლაგენისა და ელასტინის დასუსტება, კანი კარგავს სიმკვრივეს. უმოძრაო ცხოვრება, არასწორი კვება და სტრესი. ასევე მინდა გითხრათ გენეტიკური ფაქტორიც, ახლავს ამ ყველაფერს თან. შედეგად კანი იღებს ფორთოფლის ქერქის გირებს. როგორ ხდება ცელულიტის მოცილება? ცელულიტი არ ქრება ერთჯერადად. საჭიროა კომპლექსური მიდგომა მასთან. ანტიცელულიტურ საკორექციო მასაჟი აუმჯობესებს სისხლის და ლიმფის მიმოქცევას და საჭიროა მთლიანი კომპლექსური მიდგომა ცელულიტთან დაკავშირებით. შეგიძლიათ ჩაიტაროთ პროცედურები, რომელსაც ვუძღვები მე, ლელა ლელუაშვილი, მრავალწლიანი გამოცდილებით და გარანტირებულ შედეგს გთავაზობთ. შეგიძლიათ ჩაიწეროთ წინასწარ და შევთანხმდებით თქვენთვის სასურველ დროს, ასე რომ გელოდებით.